ირანმა შესაძლოა ბაქო-თბილისი ჯეიჰანის ნავთობსადენს დაარტყას. ამის შესახებ არაბმა მაღალჩინოსნებმა გამოცემა Middle East Eye-თან საუბარში განაცხადეს. ისრაელისთვის მიწოდებული ნავთობის თითქმის 30% აღნიშნული მილსადენით გადის. გამოცემას წყარო უთხრა, რომ თავდასხმის მცდელობის შემთხვევაში ირანმა შესაძლოა ყველაზე მარტივად მისაწვდომ აზერბაიჯანის ტერიტორიას დაარტყას. ამერიკის შეერთებული შტატების დარტყმების შედეგად ლიკვიდირებულია ირანული სამხედრო დანაყოფის ის ლიდერი, რომელმაც დონალდ ტრამპის მკვლელობას სცადა. ამის შესახებ ამერიკის ომის მინისტრმა განაცხადა. ირანმა პრეზიდენტ ტრამპის მკვლელობას სცადა, ბოლოს კი პრეზიდენტმა ტრამპმა გაიცინა, თქვა პიტ ჰექსეტმა. მისი განცხადებით, კვირაზე ნაკლებ დროში მსოფლიოში ორ ყველაზე ძლიერ საჰაერო ძალას ირანის ცაზე სრული კონტროლი ექნება. სამედიცინო ექსპერტმა ცალსახად დაადასტურა, რომ გიგა ავალიანს მიყენებული აქვს დაზიანება წინ შუბლის მიდამოში, საიდანაც დაიწყო მოტეხილობის ბზარი და გაგრძელდა უკან მიმართულებით. განაცხადა ავალიანის საქმის პროკურორმა. ლევან ვეფხვაძის თქმით, ავალიანი ზუსტად ბრალდებულების მიერ განხორციელებული ქმედებების შედეგად გარდაიცვალა. დედოფლის წყაროში გაზის ღუმელის აფეთქების შემდეგ კაცი დაიწვა, მიღებული დაზიანებებით კი საავადმყოფოში გარდაიცვალა. მთავარი ამბები კახეთიდან ოჯახის წევრებზე დაყრდნობით წერს, რომ 42 წლის კაცმა საკუთარ ბინაში კუსტარული გამათბობელი თვითნებურად დაამონტაჟა.